Maf Satpuri, Bostan Svuli, Sakonelim Kaus, Meprin Veleoba Katmebim Kaus. Ახალი ვისწავლე, აი ეს წლის გაყვანა, ყველაფერი, ეს სელოფნის დადება. Რა თქმა უნდა, მოსავალი გამეზარდა. Უფრო ბევრს ვაკეთებდი, უფრო ნაკლები მუშაობა მომიწევდა ხოლმე. Ninoscan David Gero, მეც ვდებო იმაზე ინტერნეტზე და შენ სტადიო შემეუბნებოდა. Nino ყოველთვის. Როცა ფიქრობდი აი დამეკარგება შემოსავალ და დავდე სურათები და კიდევ ჩვენი პარკის ხეობაში არის ქალთა ჯგუფი. Გაყიდვა გაყიდვის ის არის დადებული გრუპა და იქაც ვდებდი სურათებს. ჩემი შვილიშვილიც მეხმარებოდა ამ სურათების დადებაში და ასე ყიდიდი ხოლმე. Ციფრულ ტექნოლოგიებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფერმერებისთვის, განსაკუთრებით ქალებისთვის. Სწორედ ციფრული ტექნოლოგიები მათ აძლევთ საშუალებას, მოიძიონ ახალი ბაზრები, მიიღონ მეტი ინფორმაცია და ასევე მეტი წვდომა სხვადასხვა ტიპის სერვისებზე.